ტოლვილთა და განსახლების მინისტრმა არასამთავრობო სექტორთან და იძულებით გადაადგილებულ პირებთან საუბარი სამინისტროს მიერ განხორციელებული პროექტების განხილვით დაიწყო. შემდეგ კი სამომავლოდ რეგიონში განსახორციელებელ გეგმებზე ისაუბრა. როგორც შეხვედრის მიმდინარეობისას გამოიკვეთა, რუსთავში მცხოვრები დევნილების ძირითადი პრობლემა კვლავაც უბინაობა. სოფელში მცხოვრებ იძულებით გადაადგილებულ პირებს კი საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფის გარდა უმუშევრობა და სარწყავი წყლის არარსებობა აწუხებს. ძირითადი პრობლემა ეს არის დასაქმების პრობლემა. დასაქმების პრობლემა რომ გადაიჭრას ჩვენ მიწები გვაქვს, მაგრამ ამ მიწებს ვერ ვამუშავებთ, რადგან არ არის სარწყავი სისტემა, არის მოუწესრიგებელი. თუ კი ამაში დაგვეხმარება მინისტრი და ყველა ორგანიზაციები, ყველა უწყებები, სამთავრობო თუ არასამთავრობო თუ საერთაშორისო, თუ ეს სარწყავი სისტემა მოწესრიგდება, ჩათვალეთ, რომ თვითდასაქმების პრობლემა მოიხსნება და ეს რა თქმა უნდა სახელმწიფოსთვისაც უკეთესია. მოგახსენებთ, რომ დევნილი აფხაზეთის რეგიონიდან წავს 21 წლის ბიჭი და წინახელისუფლების დროს დამიმტკიცდა ერთ ოთახზე პრივატიზირება. მომივიდა ეს ფურცელი და არა და ოთახი არის 8 კვადრატული. უმძიმეს პირობებში ვცხოვრობ და ბატონის ოზარი დამპირდა დახმარებას და იმედია შესრულდება. როგორც სოზარ სუბარმა განაცხადა, იგი რეგიონში მცხოვრები დევნილების პრობლემებს კარგად იცნობს. დღევანდელი შეხვედრის მიზანი მათი კიდევ ერთხელ მოსმენა და სამინისტროს სამომავლო გეგმებში იმ საკითხების გათვალისწინება, რაც ამ ეტაპზე იძულებით გადაადგილებული პირებისთვის მნიშვნელოვანია. თობლივა და ეს ენერგიით მართლა სახელმწიფოს და სამოქალაქო სექტორის ძალიან ბევრი დადებითი შედეგის მიღწევა შეიძლება და ამას ვაკეთებ და ამას ვახორციელებ. დასმული იყო შეკითხვები, რომელთაც თვითონ საზოგადოების წარმომადგენლებმა და არასამთავრობო განაცხადეს, ბატონმა სოზარმა უპასუხა ამ შეკითხვებს. Ну, თემა იყო ის, რომ პირველ რიგში დაბინავება ჩვენი დევნილებისა და დასაქმება მათი. შეთანხმება მიმდინარეობს და მოლაპარაკება მიმდინარეობს ადგილობრივ თვითმმართველობასთან, რათა გადმოგვეცეთ ჩვენს ობიექტები, ან მოხდეს მათი შესყიდვა და შემდეგში რეაბილიტაცია მათ და საკუთრებაში გადაცემა დევნილებისთვის. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლვილთა მინისტრი აღნიშნული ხასიათის შეხვედრებს ეტაპობრივად სხვა რეგიონებშიც გამართავს.